გადადგეს მიხელ სააკაშვილი თბილისში ხელმოწერების შეგროვება დაიწყო. ინიციატორი არასამთავრობო ორგანიზაცია ერთსულოვნება საზოგადოების უფლებებისთვის. აქცია ქალაქის სხვადასხვა წერტილში ძირითადად საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში მიმდინარეობს. ხელმოწერების შეგროვების პროცესში რამდენიმე ცნობილი ადამიანი პირადად არის ჩართული, მათ შორისაა რეჟისორი რეზო ჩხეიძე. იმისათვის, რომ პარლამენტმა პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი დღის წესრიგში შეიტანოს, მინიმუმ 100,000 ხელმოწერის შეგროვებაა საჭირო. მოწყვეთ აქცია, რომელიც ასევე გავრცელდება მთელი საქართველოს მასშტაბით. რუსთაველის მეტროსთან ვიწყებთ ხალხთან ურთიერთობას და საქართველოს მოსახლეობას ვაძლევთ შესაძლებლობას შემოგვიერთდნენ და გამოგვიხატონ სოლიდარობა ამ მოთხოვნის მიმართებაში. კარგად მოგვეხსენება ყველა ის მსგავსება, რაც საქართველოს კონსტიტუციაში არის დღესდღეობით ჩაქსოვილი, რითაც საქართველოს მოსახლეობას და ქართველებს არ ეძლევა შესაძლებლობა გამოხატოს თავისი ნება. ამიტომ ქართველი ხალხი დაწერს მორალურ კონსტიტუციას და ამ მორალური კონსტიტუციის გათვალისწინებას მოთხოვს როგორც ყველა ქართველ მოქალაქეს, ასევე გაითვალისწინებს ამას მსოფლიო საზოგადოება. ამას დიდი მნიშვნელობა ექნება მსოფლიო მასშტაბით. ერი თხოვნობს დაგვანებას თავი ამ კაცმა, რაც თუნდა წევიდეს და იცხოვროს. ურთდები, რადგან თვლი, რომ ნაციონალური მოძრაობა კი არ თვლი ესეც არის, რომ დამარცხდა და შესაბამისად მათი გუნდის ლიდერი აღარ უნდა იყოს ისეთ პოზიციაზე, როგორიც ახლა არის.